ეს ლიბერალური იმპერიალიზმი ზოგადად, ნეოლიბერალიზმი და მე თუ მკითხავს ნიჩემ მოგდა. ხო. უკვე. ხო, არა, მართლა გეუბნებით. ეს რა არის სინამდვილეში მისი ინსტრუმენტები ეს? ნიჩეს იმას ვამბობთ, რომ ნიჩე რომ მოგდა დიდი ხანია, ვიცი. ხა შეიძლება ვიღაცა მისე გაიგოს და ნიჩეს იდეა რომ ნიჩეს ეს იცით ნიჩიანიზმი ევროპაში ლიბერალიზმის ბოლო სტადია იყო ეს, რაც ახლა ჩვენ ნახეთ, ხო? ალბათ ეს დასასრული იყო, როდესაც უკვე ცოდვა აღარ არსებობს, ხო? აი ჩვენ ნახეთ LGBT გადაჭარბება, მე ასე დავარქმევდი, LGBT გადაჭარბება. გამოვიყენებ რუსულ იმას, პირიხლოსთ, უბრალოდ ქართულად ვერ ვიპოვებ ამას. აი გადაჭარბება, გადაჭარბება. ხო, აი ძალიან გადამეტება. აი ეს იყო ჩემი აზრით ბოლო, როცა ცოდვა აღარ არსებობს, შეგიძლია ყველაფერი აკეთო, ერთსქესიანთა ქორწინება და გარკვეული კონფესიების მიერ უარის თქმა. რო ცოდვა აღარ არის, ხო? და ამ დროს ვრჩებით საზოგადოებები, სადაც ცოდვა არსებობს. რატოა ჩვენთვის LGBT, თქვათ, პროპაგანდა მიუღებელი? არავის საწოლში არ ვიხედები და არ გვაინტერესებს, ხო? მაგრამ პროპაგანდა რატოა მიუღებელი? იმიტომ რომ ჩვენი რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა. ჩვენთვის ეს ცოდვა. ასევე ჩვენი ქართველი მუსლიმებისთვის ცოდვა, ასევე გრიგორიანელებისთვის ცოდვა და მთლიანად ისლამური სამყაროსთვის ცოდვა. და გებით სყვალანი, ხო, თუნდაც ეს თემა. მეტი ღირებულებას ვეღარ ხედავ მე. ღირებულება მითხარით, აბა მეტი. ლიბერალურ ევროპაში მთლიანად ებრძვის ეგ რატომ მოხდა? ზოგადად. არა, ღირებულებათა სისტემა მათი დეკლარირებული ღირებულებებიდან დამისახელეთ რომელია დღეს თავარი ევრობიუროკრატიისთვის და აი დღეს ერთადერთია. სხვა ყველაფერი წაიშალა. ეს გადადის პირდაპირ ტრანსგუმანიზმში და გადადის საერთოდ ამ საკითხებზე, რატომ ხდება ეს ყველაფერი, ხო? ამ საკითხებზე მეტაფიზიკური განხილვის გარეშე ვერაფერს ვერ გაიგებს ადამიანი. უბრალოდ ახლა ეს მეტაფიზიკური დისკურსი რთულია. რა თქმა უნდა. რთულია შესაბამისად ადამიანებს ამაზე როგორც წესი, ნუ არ მიუწვდებათ ხელი. ხელი კი არა, უბრალოდ. აი, მაშინ ჩამოყაროთ მარტივად. ხო. ჩამოყაროთ მარტივად რა. თქვენ ორი კითხვის წინ დამისვით ესეთი კითხვა, რომ რა და როგორო. მარტივად უნდა ჩამოყაროთ. ხელის თითებზე არის ყველაზე კარგი. ან უბრალოდ დაფარო ქონდეს. ერთი. რა მოგწონს ჩვენ ევროპაში? ჩვენ ქართველებს ჯერ დავიწყოთ რა მოგწონს არგვენდან. ჯერ დავიწყოთ იმით. რა არის ისეთი, რასაც ქართველი ვერ დათმობს, ხო? ერთი. ენა. მამული. სარწმუნოება, მართლმადიდებლობა, იმიტომ რომ ეს ფაქტორია ჩვენი იდენტობა. არა მე ქართველი ეკლესიური არის თუ არ არის? მართლმადიდებელი. ეს სამი ვთქვათ. კიდევ დავამატოთ. მე მაგალითად ადამიანის უფლებათა დაცვა ზოგადად. ტოლერანსობა ჩემთვის, ბატონო? განათლება, კულტურა და ეკონომიკა. და სხვათა შორის ფსიქოლოგიური თავისუფლება. აჰა. რასაც. იქ დღეს საკამაოდ აკარგვინებენ, ხო? მოდელი ნახეთ, მიკრომოდელი, მიშასი და ნოდარიკოსი, ხო? აი ზუსტად ის არის, რასაც აკარგვინებენ. აი ჩამოვთვალოთ ეს ყველაფერი. ამასთანავე, ვინაიდან ჩვენ მართლმადიდებლობა არის ის, რასაც ვერ დავთმობთ, რა თქმა უნდა, LGBT პროპაგანდა აქ მიუღებელია და ზოგადად არ არის ამ ხელა განხილვის თემა, მაგრამ ნუ თქვათ, რომ ეს თავისთავად გადავხაზეთ. არ შეიძლება. ჩამოყარეთ რამდენიმე, ხა ძალიან მარტივად ვამბობ, აი ამ ღირებულებების, რასაც ჩვენ ვერ დავთმობთ, ვერასოდეს. მოიტყვან ხომ, ხო იცი, რას ვერ აპატიებდით ადამიანს? აი დაახლოებით ესე, რას ვერ დავთმობთ? ეხლა ევროკავშირი, აქედან რას მთავაზობს? ჩემი მამული არის ჩემი აფხაზები და ოსები. არა აფხაზეთი და ოსეთი, არამედ აფხაზები და ოსები, ხო? აბა რას მთავაზობს? რამდენს მთავაზობს მე აქედა? რამდენი უნდა დამათმობინოს? და რამდენი უნდა მომიმატოს ის, რაც ჩემთვის მეუღებელია? არ. აი აქ შეიძლება, იცით საუბარი. და აქედან გამომდინარე უკვე ჩვენ დავლაგდებით იმაზე, რომ აი ამ 200 ტროლის დაჰაჰავება საშიშია, თუ დაბაშლიანი ქორტო. თავისი სიცილში იყვნენ თვითონ. აი როცა ეს საზოგადოება დაინახოს, რეცი რა ჩვენ გვაქვს, აი ეს სისტემა ღირებულებებს, ამას არ დავთმობდა ვინც? საქართველოსთან ურთიერთობის სურვილი აქვს საქართველოს, აი ამის დაკარგვის ფასად ჩვენ საქართველოს აღარ გვექნება, ხო? აი ეს უკვე მარტივია, იცით? აი ნებისმიერ რას მაძლევ შენ და რას ვიღებ მე შენგან. დღეს პრაგმატულია სამყარო და მით უმეტეს გადაფორმატირდა.